ევროპაში უვიზო დავდივართ. მსოფლიოს თითქმის ყველა ბრენდის მაღაზიაში შეგვიძლია შევლა, თანაც აქვე ჩვენს ქალაქში. უცხოენასაც ფლობთ. კიდევ რა არის საჭირო იმისათვის, რომ ევროპელები ვიყოთ? რა არის ევროპელობა? დღეს სწორედ ამაზე გვექნება საუბარი. მე ნინო გონაშვილი ვარ. დღეს ჩვენთან სტუდიაში არიან ბატონი მიხეილ მირზიაშვილი, განვითარებისა და დემოკრატიის ცენტრის თავმჯდომარე და ანა ლანჩავა, გერმანიაში დაბადებული და გაზრდილი ქართული გენის მქონე ადამიანი. სანამ უშუალო დისკუსიაზე გადავიდოდეთ, ვნახოთ მცირე სიუჟეტი საქართველოს ევროპიზაციის შესახებ, რომელიც ჩვენმა სტუდენტებმა სალომე ჩოკორაიამ და ეკა ღვინერიამ მოგვიმზადეს. We are so happy and proud that my generation, our generation, was privileged to announce in the hemicycle these very simple words. Me var kartveli, da mashasada me var Evropeli. I am Georgian and therefore I am European. სურაბჟვანიას ამ გამოსვლას ევროსაბჭოს ტრიბუნიდან ქართული სახელმწიფოს მიერ არჩეული ევროპული ვექტორის ყველაზე მკაფიო გამოხატულებად მიიჩნევენ, თუმცა გაცილებით ადრე ეს იდეა ნოერ ჟორდანიამ ჩამოაყალიბა. მას ეკუთვნის სიტყვები ჩვენთვის არჩევანი არ არსებობს ჩრდილოეთსა და დასავლეთს შორის, ჩვენ მუდამ ვირჩევდით ევროპას. ამ სიტყვებში ნოერ ჟორდანი ალბათ იმ გავლექსას გულისხმობდა, რომელიც საქართველომ მე-11 საუკუნიდან დღემდე გაიარა ევროპასთან დასაახლოვებლად. მე-11 საუკუნეებში ქართველებს უფრო მეტი ურთიერთობა ჰქონდათ ევროპელებთან ვიდრე მის მეზობელ სახელმწიფოებს. ამას ადასტურებს თამარ მეფის მცდელობა ტრაპიზონის იმპერიის შექმნით პირდაპირი კავშირი დაემყარებინა ევროპასთან, ასევე დავით აღმაშენებლისა და ჯვაროსნების მიმოწერა. ევროპისკენ სულა დროებით შეფერხდა ბიზანტიის იმპერიის გაქრობის და მაჰმადიანური ოსმალების გამეზობლების შემდეგ. ამ მოვლენამ ევროპას არა მარტო საქართველო, არამედ მთელი აზია მოწყვიტა. ათასწლეულების განმავლობაში საქართველო ასრულებდა ევროპისა და აზიის დამაკავშირებელ, ეგრეთ წოდებულ აბრეშუმის გზის ფუნქციას და ამით ხელს უწყობდა ეკონომიკურ-კულტურულ ურთიერთობების განვითარებას აღმოსავლეთსა და დასავლეთის ქვეყნებს შორის. მიუხედავად იმისა, რომ საქართველო უძველესი დროიდან დღემდე ცდილობს გახდეს ევროპული ოჯახის ნაწილი, საზოგადოებაში მაინც არსებობს კითხვა: ნიშნავს თუ არა ქართველობა ევროპელობას და მაინც რას ნიშნავს იყო ევროპელი? ბატონო მიშა, თქვენგან მინდა დავიწყოთ. პირველ რიგში მაინტერესებს რა შედეგებს მოუტანს საქართველოს ევროპასთან გაერთიანება. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ევროპა დღეს აღიქმება როგორც თანამედროვე განვითარებული სამყაროს ცენტრი. თუ ჩვენ მაგალითად შევადარებთ ადამიანის უფლებების განვითარების თვალსაზრისით, ევროპული ქვეყნები არიან ის ქვეყნები, სადაც ეს ყველაზე მეტად არის, ასე ვთქვათ, განხორციელებული. ევროპა აღიქმება და ასოცირდება კეთილდღეობასთან. ჩვენთან ის ტერმინიც კი არის ევროპული რემონტის, ხო? რაც ხარისხს ნიშნავს. ანუ უხეშად რო ვთქვათ, ევროპა არის დღეს მოდელი ეკონომიკური წარმატების, დემოკრატიის განვითარების, რის მთავარი საფუძველი ადამიანის უფლებები. მე, როგორც ამ ქვეყნის შვილს, მინდა რომ საქართველოშიც ასეთი იყოს და სწორედ ევროპასთან დაახლოება, მათი მაგალითის და მათი გამოცდილების გადაღება შეიძლება იყოს ჩვენი ქვეყნის წარმატებული განვითარების საფუძველი, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა, რა თქმა უნდა, გარდამავალ პერიოდშია. ჩემი თაობის არის ბატონი ზურაბჟვანია, ჩემ თაობას შეხვდა ეს ტვირთი, რომ ვთქვათ დიდი ქვეყნის ნაწილიდან ჩვენი ქვეყანა გამხდარიყო თვითქმარი, პატარა, მაგრამ თვითქმარი სახელმწიფო. ეს ძალიან რთული ამოცანა არის, ეს აღმოჩნდა რომ რთული ამოცანაა ჩვენი საზოგადოებისთვის და ის პრობლემები, რაც დღეს გვაქვს, გნებავთ ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით და გნებავთ დემოკრატიის განვითარების თვალსაზრისით, სწორედ ამაზე მეტყველებს, რომ ჩვენ საზოგადოებას უჭირს მარტოს დაძლიოს ეს პრობლემები და ამ მხრივ ევროკავშირის დახმარება მართლაც დიდი, ასე ვთქვათ, ბედმა გაგვიღიმა ამ თვალსაზრისით, რომ ყავს ევროკავშირი, რომელიც თავისი თვისებიდან, თავისი შინაარსიდან გამომდინარე ჩვეულებრივ მოვლენად მიიჩნევს იმას, რომ მეზობელ ქვეყნებს დაეხმაროს კონკრეტულად დემოკრატიის განვითარებაში, კონკრეტულად ეკონომიკის, საბაზრო ეკონომიკის განვითარებაში. აი ეს საბაზრო ეკონომიკის განვითარება, დემოკრატიის განვითარება, საბაზრო ეკონომიკაც თავისუფლების ნაწილია, ეკონომიკური თავისუფლების ნაწილია.
აი ეს ღირებულებია, რაც მე მინდა ჩემ ქვეყანაში დავინახო და აი ამას მოველი, რომ ევროპკავშირის დახმარებით ჩვენი ქვეყანა ამას შევძლებთ. დიდი მადლობა. Როგორც ვიცი, თქვენ კამპანიებს აწარმოებდით რეგიონებში მოსახლეობასთან და როგორ ფიქრობთ, ყველას აქვს გააზრებული ის თუ რას ნიშნავს ვიყოთ ევროპის წევრი ქვეყანა? და ორიოდე სიტყვით გითხრათ ამ კამპანიის შესახებ. თქვენ საკითხში ჩანდა პასუხი ამ კითხვაზე, იმიტომ რომ კამპანიებს სწორედ იმიტომ აწარმოებთ, რომ საჭიროა ამის გააზრება. ჩვენ თავაზობთ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებს, რელიგიურ ჯგუფებს, რელიგიური უმრავლესობის და რელიგიური უმცირესობის ჯგუფებს და შეიძლება ასე ითქვას, ახალგაზრდებს, სტუდენტებს დისკუსიას. ჩვენ თავაზობთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით დისკუსიას და სწორედ იმის შეფასებას, რაც თქვენ იკითხეთ. ღირებულია თუ არა ევროკავშირთან დაახლოება და რისი მომტანია, რა სიკეთების მომტანია ეს ჩვენი ქვეყნისთვის. სწორედ ეს ფორმა შევარჩიეთ, ჩვენ ვაწვით ინფორმაციას, იმიტომ რომ სწორი ინფორმაციის არსებობაც პრობლემა არის, გარდა იმისა, რომ ინფორმაციის ნაკლებობა არსებობს ასევე ეგრეთ წოდებული ანტიდასავლური პროპაგანდა, რომლის ერთ-ერთი სამიზნე სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანაც არის. უნდა ითქვას, რომ ანტიდასავლური პროპაგანდა სწორედ იქ არის გამარჯვებული ჩვენ ქვეყნის შემთხვევაში, სადაც არის ნაკლოვანება სწორი ინფორმაციისა ევროკავშირის შესახებ. აი ჩვენ ვცდილობთ ეს ინფორმაცია მივაწოდოთ და მე საზოგადოებასთან ერთად ვიმსჯელოთ სიკეთის მომტანია ევროკავშირთან დაახლოება თუ არა. დიახ, და ის მაინტერესებს ზუსტად რა დამოკიდებულება აქვს ევროპის მიმართ საზოგადოებას, უფრო დადებითი თუ უფრო ნეგატიური? ერთი სიტყვით რო გაგცეთ, ერთი წინადადებით რო გაგცეთ პასუხი, რა თქმა უნდა, უფრო დადებითი ვიდრე ნეგატიური და ამას მეტყველებს გამოკითხვებით, სოციოლოგიური გამოკითხვებით. მე, ვიცი, პირველად შემიძლია დავადასტურო იმ შეხვედრებიდან გამომდინარე, რაშიც მე მიიღია მონაწილეობა, რომ აი ეს გამოკითხვები, ის პროცენტული შეფარდება მომხრეებისა და მოწინააღმდეგეებისა და თავშეკავებულებისა, სწორედაც რომ სწორია. მადლობა დიდი. ალბათ ყველა დამეთანხმებით, რომ ამ პროცესში ყველაზე რთული გზა, ასე ვთქვათ, არის ის, რომ გავიგოთ, რას ნიშნავს ევროპელობა. ჩვენთან სტუდიაში როგორც აღნიშნე იმყოფება ანა ლანჩავა, ის გერმანიაში დაიბადა, გაიზარდა და ალბათ ყველაზე უკეთ ის მოგვიყვება, თუ რა განსხვავებას ხედავს ის საქართველოსა და გერმანელ მოსახლეობას შორის. ჩემთვის ევროპა ნიშნავს პირველ რიგში თავისუფლება. და ზოგადად ძალიან ბევრ განსხვავებას ვხედავ გერმანიის და საქართველოს შორის. მაგალითად თუ ქუჩაში რო დავდივარ, გერმანიაში ბევრად უფრო კარგად ვგრძნობ თავს, იმიტომ რომ ხალხი უფრო მეც იღიმება, უფრო კარგ ხასიათს, უფრო გახსნილი არის და საქართველოში უფრო მეშინია იმის, რომ ეხლა ვიღაცას რამე რო ვკითხო, უხეშად დამელაპარაკოს და გამაგდოს მაღაზიიდან მაგალითად და ეს წესი რომ გერმანიაში აუცილებლად ადამიანს უნდა გაუღიმო იყოს მაღაზიაში, სუპერმარკეტში ან ყველგან ქუჩაშიც ეს და მიღებული არის მანდ და აქ იმდენად გახსნილი და კარგ ხასიათზე ადამიანი არ არის უბრალოდ ჩემი აზრით და ეს პირველი რამე არის რაც გამახსენდა ეხლა და სხვა რას ვეთქვი კიდე დაუშვათ ურთიერთობებზე, დამოკიდებულებებზე, დაუშვათ გარემოსთან დაკავშირებით. გარემო არის უფრო სუფთა, უფრო მოწესრიგებული, რა თქმა უნდა და უფრო მწვანეც, მანქანები ნაკლები არის, ვიდრე აქ საქართველოში, აქ რა თქმა უნდა თბილისში ძალიან დატვირთულია ყველაფერი. მან კიდე ბევრად უფრო მოწესრიგებული. დიდი მადლობა. კიდე დიახ, გესმენთ. კიდე აი ეს წესრიგები რაც არის, გამოიხატება იმაში, რომ მაგალითად ბევრ სართულიან კორპუსში რო ცხოვრობ და საღამოს მაგალითად რამე ფართი ან მეგობრები რო დაპატიჟოს შენთან სახლში, ჯერ უნდა ისა ჯობია რომ მიხვიდე შენ მეზობელთან, ანუ ისა შენ სართულზე მიცხოვრებ, უთხრად უკაცრავად. დღეს შეიძლება რომ ცოტა ხმაური იყოს. მე მაგალითად ესეც მოხდა ჩემ ცხოვრებაში, რომ მეგობრები დავპატიჟე და მინდოდა რომ გამეფრთხილათ ჩემი მეზობლები და ერთმა მითხრა რა თქმა უნდა პრობლემა არ არისო და მეორე შემახსენა რომ ანუ სახლის წესი ესეთი არის რომ 10 საათის მერე სიჩუმე უნდა იყოს და ცოტა უხეშად მითხრა რომ არ შეიძლებაო და
პრობლემა არ არის, მაგრამ მათის მერე ხმა აღარ გავიგონო. საქართველოს ეს პირიქით არის. პირიქით, ხო, აქ ისე ცუდად რო თქვა, არავის არ აინტერესებს მეზობლების შეწუხდებიან თუ არა. ძალიან დიდი მადლობა. ბატონო მიშა, თქვენ მინდა კითხოთ, თქვენ გამოცდილება გაქვთ საბჭოთა პერიოდში ცხოვრების და თქვენი აზრით რა განსხვავებაა საბჭოურ მენტალიტეტს და ევროპულ მენტალიტეტს შორის? ბევრი არის, რა თქმა უნდა, განსხვავება. თავისუფლებისადმი დამოკიდებულება, თავისუფლებისადმი და შენი და სხვის თავისუფლებისადმი დამოკიდებულება არის განსხვავებული თუ ერთს ამოვიღებთ ამას. ეს უმშურს ხოლმე ჩემი მეგობრების დასავლეთიდან, იმიტომ რომ მათთვის, როდესაც მათი უფლებები ან მათ წინაშე ვიღაცის უფლებები იბღალება, მათ არ სჭირდებათ ხოლმე დაფიქრება ეს უფლებების შეზღუდვა თუ არ არის შეზღუდვა, იმდენად მათი ცხოვრების თანამდებია ეს თავისუფლებები. ჩემ შემთხვევაში მე ვფიქრე, ძალიან ისეთი მაგალითი რომ მოვიყვანო, ჩვენ ხო არ ვფიქრდებით მაგალითად ტრანსპორტში, რომ უფროსი ამოდის, ან უბრალოდ ხანში შესული ამოდის, ავტომატურად უთმობ ადგილს, არ ფიქრდები, უნდა დაუთმო თუ არ უნდა დაუთმო თუ რაღაცა. მსჯელობები არ აქვს, ხო? აი დაახლოებით ესე აქვს მათ დამოკიდებულება და მე ამისი ყოველთვის შურს. აი მე მგონი ეს საბჭოთა ადამიანს განმასხვავებს მათგან იმას, რომ მე უნდა დავფიქრდე, ხო, ჩემი უფლება დაირღვა თუ არ დაირღვა, ან ჩემს წინაშე ირღვევა თუ არა სხვის უფლებები. აი ეს თავისუფლების დამოკიდებულება, რომელიც მათთვის თანდებია, იმიტომ რომ მათ თავიდანვე ჰქონდათ ეს ცხოვრებაში და მათთვის ჩვეულებრივი ამბავი არის თავისი უფლებების დაცვა და სხვისი უფლებების გათვალისწინება, რა თქმა უნდა. აი ეს არის მე მგონი მთავარი განსხვავებელი. ეხლა ეს საბჭოური მენტალიტეტი ჯერ კიდევ შემორჩენილი გვაქვს, ასე ვთქვათ, ხო? ბოლომდე ასე ვთქვათ არ არის აღმოფხველი. დიახ, ხანდახან ეხლა თქვენ სტუმარმა მოიყვანა მაგალითი მეზობლებთან დამოკიდებულების, ხო? ხანდახან ამას შეცდომით ეძახიან ჩვენს ტრადიციულობას ან ჩვენს ღიაობას, რა ეს მეზობლებთან, მაგრამ მეორე მხრივ არ მგონია რომ ქართული ტრადიცია ყოფილიყო რაღაც განსაკუთრებული, რომ თქვა სხვაში აწუხო შენი, ასე ვთქვათ, ლხენის ხარჯზე. და ილხინო სხვის, ასე ვთქვათ, გაჭირებაზე ან შეწუხებაზე, ხო? ეს არ არის, არ მგონია რომ ეს იყოს ჩვენი ტრადიცია. ერთ-ერთი მაგალითად მოყავთ, რომ აი ეს გულცივები არიან ისინი რაღაცა მეგობრობა არიციან ისე. მე ძალიან ბევრი მაგალითი მაქვს ჩემი დასავლელი მეგობრებისგან, როდესაც მათი მეგობრობის ხვარი ხშირად ივიწყებდა ხოლმე, ხანდახან კანონსაც კი. ну, ესე რბილად რო ვთქვათ, კარგი გაგებით რაღაცა ჩარჩოებს გადადის ხოლმე მეგობრობა, კარგი გაგებით კიდევ ერთხელ მეორე. ხო, აი ეს მინდოდა, რაც შეეხება მთავარ განსხვავებას. დიახ, დიდი მადლობა. კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, დადებითი თვისება და დადებითი შედეგი მივიღეთ საზღვრების გახსნისა ის, რომ ქართულ სტუდენტებს შეუძლიათ უცხოეთში წასვლა და იქ სწავლის მიღება, სწავლა-განათლების მიღება. ჩვენთან სტუდიაში არიან ასეთი ადამიანები. ბატონო ლევან, თქვენ მინდა შეგეკითხოთ, თქვენი აზრით რა განსხვავება არის ევროპელ სტუდენტებს და ქართულ სტუდენტებს შორის სწავლისადმი დამოკიდებულებით? გამარჯობა კიდევ ერთხელ. მიმაჩნია რომ თავარი განსხვავება ჩვენსა და მათ შორის ეს არის რომ ისინი უფრო პრაქტიკაზე არიან ორიენტირებულები და გონიათ რომ პრაქტიკაში მიიღებენ მე განათლებას ვიდრე თეორიაში და პრაქტიკული სწავლება არის გამარტივებული მათთვის უფრო და პრაქტიკულ სწავლებაში იღებენ მეტ ცოდნას. დიახ. ესეთი ის არის გავრცელებული აზრი, ასე ვთქვათ, რომ ქართული სტუდენტები არ დადიან უნივერსიტეტში, ლექციებსაც აცდენენ ძალიან ხშირად. და აი მაინტერესებს ნინო, თქვენ მინდა შეგეკითხოთ, ევროპელ სტუდენტებს როგორი დამოკიდებულება აქვთ ამ მხრივ, ანუ დადიან ესწრებიან ლექციებს, არ დადიან და ისე ველოდებიან 4 წელს რომ შემდეგ დიპლომი აიღონ, თუ როგორი დამოკიდებულება აქვთ მათ? ამ მხრივ მართლაც არის ძალიან დიდი განსხვავება, რადგან ისინი ვალდებულები არიან დაესწრონ ლექციებს, რადგან ლექციებზევე არ ხერხებენ და მუშაობენ როგორც პრაქტიკულად, ასევე თეორიულად. იქ არ არის მხოლოდ უბრალოდ მიდიხარ ქვისწერ და მიდიხარ, არა, იქ თვითონ ლექტორი გეუბნება, რომ ეს არის შენთვის და თუ ამ სამუშაობს არ შეასრულებ, არ გამოდის არაფერი. ასე რომ ამ ლექციებზე დასწრებისას ისინი მუშაობენ იმისთვის, რომ უკვე შემდეგ თავისუფალი დრო დაუთმენ უკვე სხვა საქმეს. ასე რომ კი, განსხვავება არის.
დიდი მადლობა და კიდე მინდა თქვენ შეგეკითხოთ, მაინც რა დაინახეთ, ასე ვთქვათ, ევროპულ ქვეყანას და ჯერ ხა საქართველოს ასე ვთქვათ, ევროპული ქვეყანა არ არის, ესე განვითარებულები არ ვართ. აი რა დაინახეთ საქართველოსა და ევროპულ ქვეყანაში, თქვენ როგორც ვიცი, პოლონეთში იყავით, ლატვიაში. სტუდენტების მხრივ განსხვავება ის არის, რომ სტუდენტები ითხოვენ ლექტორებისგან იმას, რასაც ისინი იხდიან. ანუ სწავლისგან და ლექტორებისგან ითხოვენ იმ საფასურს, რასაც ისინი ხარჯავენ ამისთვის. განსხვავება ჩვენში ის არის, რომ როგორც ლევანი მახსენა, უფრო პრაქტიკოსები არიან და თეორიის გამტკიცებას პრაქტიკით ცდილობენ. და ასევე არ ელოდებიან, როგორც უმეტესი ქართველი სტუდენტი ელოდება 4 წლის გავლას და უბრალოდ დიპლომის ქონას და შემდეგ არაფერში გამოყენებას. ლევან, ისე თქვენ დაგადმოვდივარ კითხვით. მე მაინტერესებს ევროპულ ქვეყანას, თქვენ პოლონეთში იყავით, ვიცი. თქვენ დიდი ხანი ახლა საქართველოში დაიბადეთ, გაიზარდეთ. უბრალოდ მაინტერესებს ქვეყანას და ხალხს შორის რა განსხვავება დაინახეთ და არა კონკრეტულად სწავლის მიმართულება. რა მგონია, ჩვენ ქართველები ევროპელები ვართ, დიდი განსხვავება ამ მხრივ არ არის, იმიტომ რომ ჩვენ ქართველობა ევროპაა ჩემი აზრით და ქართველობა ევროპელობას ნიშნავს და ამას ჩვენ დიდი წინაპრებიც ამბობდნენ. ზოგადად რა არის ევროპა? ევროპა არის თანასწორობა, განვითარება, განათლება და მეტი კულტურა. რა თქმა უნდა, ჩვენს გვინდა ეს და თითოეული ახალგაზრდა რომელიც ევროპაში მიდის, სწორედ ამის მისაღებად მიდის. დაბრუნდეს უკან საქართველოში და ეს თავის ქვეყანას მოახმაროს. გამოთქვით გაქვს საკუთარი აზრი? ანუ მე მაგას სამწუხაროდ არ ვეთანხმები არანაირად, რომ ქართველებობა ნიშნავს ევროპელობას. იმიტომ რომ აი ყველა მხრით ჩემი აზრით, რადგან მაქვს ეს შედარება საქართველოს ძალიან შორს ევროპიდან და იმის რო გახდეს ნაწილი იმის იმიტომ რომ აი ბოლო ყველაზე ძალიან დიდი დისკუსია იყოს მაგალითად ის რა ქვია იმას ხაშიაზე ფეხბურთელი იმ დროშით კაშიამ იმ დროშით რო გამოვიდა და რა ამბავი დაიწყო იმის მერე და ანუ დისკრიმინაცია არის ძალიან ანუ ჩანს ყველა მხრიდან. გერმანიაში რაც თავისუფლება ნიშნავს ჩემთვის, აქ უბრალოდ ჩემთვის არ არის. აქ როცა რაღაცა პატარა ნაწილი ადამიანების ამ დისკრიმინაციას გრძნობენ, ეს თავისუფლება არ ნიშნავს. არ ნიშნავს ის, რომ თუ შენ სხვანაირი ხარ, ჩუმად იყავი როგორც ხარ და არავის არ შეაწუხე და პრობლემები არ გექნება, ეს თავისუფლება არ არის. თავისუფლება არის ის, რომ შენი აზრის გამოხატება შეგიძლია ყოველთვის და არა ის, რომ ისა არ გვინდა შენი ისა პიდარასტობა, აი როგორც ეს კიდე სიტყვით საქართველოში გინება არის, არ გვინდა ის და არავინ არ გეჩხუბებოდა თუ ჩუმად იქნები, ეს თავისუფლება არ არის და ანუ შენ თქვი რომ საკუთარი აზრის გამოხატვის საშუალება ასე თქვა ჯერ არ გვაქვს. მე ხავს თავის ქუჩაზე რომ დავდგე და რომ ვთქვა რომ მე მომწონს ისა LGBT ალბათ 10 წუთში გამაჩერდნენ და შეიძლება რომ საავადმყოფოში წამიყვანდნენ, იმიტომ რომ ხალხი მე ალბათ ისა მცემდნენ და ამის მეშინია და ვიცი ზუსტად რომ საქართველოს აი თავისუფალ ქვეყანას ეძახიან, მაგრამ არ არის. რომ დავფიქრდები, ეს არ არის თავისუფლება, ეს არის ჩუმად იყავი და არავის არ შეაწუხებ. ეს არ არის თავისუფლება და ძალიან მწყინს, იმიტომ რომ მე რა თქმა უნდა, მე მიყვარს საქართველო და მაგიტო ჩამოვდივარ. მე სურვილი მაქვს, რომ ოდესმე შემიძლია რომ ვთქვა, რომ საქართველო არის თავისუფალი ქვეყანა, არის ევროპა, ევროპული არის განვითარებული, არის განათლებული. ეს ყველაფერი არ არის ჯერ. არც განათლებული არ არის, როცა ადამიანს თავის შეხედულების გამო ეშინია რომ ხმა მოიღოს და თქვას რომ მე ვარ ესეთი და ესეთი და მე ეს მომწონს და არ გეთანხმები. ასეთი ზუსტად საქართველოში არის რაღაცა თემები, რომელსაც ჯობია რომ არ ილაპარაკოთ, თორე შეიძლება რომ მეგობრებს ისა დაშვერდებით თუ სხვადასხვა აზრები გექნებათ. ეს თავისუფლება არ არის უბრალოდ და სამწუხაროდ ამისთვის რომ გახდეს თავისუფალი ქვეყანა, მაგისთვის ძალიან ბევრი რამე უნდა შეიცვალოს. ის იწყება განათლებაში, სწავლაში და სწავლა ანუ ისეთი თემა არის, აქ თუ კარგად ამის საშუალება რო იყოს, რომ ახალგაზრდობა კარგად ისწავლოს
ნაკლები წავიდოდა აქედან, ჯერ ეს ერთი. მეორე ის, რომ განათლება ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მივხვდე თავისუფლება რა ნიშნავს, ევროპელობა რას ნიშნავს და აი ზოგადად ის რაც დემოკრატია ნიშნავს, ეს რა არის და საქართველოს ჯერ არ არის. ანუ შენი აზრით საქართველოს ასე ვთქვათ ევროპული ქვეყნებისგან ძალიან შორს დგას. ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ის რომ ისა აზრის თქმის უფლება. ეხლა მე რო ვთქვა რომ მე მომწონს LGBT რა აი არ არის თავისუფლება უბრალოდ. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ისა აზრის თქმის უფლება. მერე ისა freedom of speech, freedom of ასე შემდეგ. ეს freedom სად არის? მე ვერ ვხედავ. ანუ ვერ ხედავ თავისუფლებას. და სამწუხაროდ ვერ გეთანხმები ამ იმაში. არ გეთანხმები, იმიტომ რომ ის მოსახლეობის ნაწილი, ვინც ამბობს, რომ ჩვენ ხალხები ვართ, არიან საკმაოდ მცირე და უმრავლესობა ამბობს, რომ LGBT მსახებია და ეს არ არის რაღაცა დაღიან რაღაცა, ამაში არ გეთანხმები, იმიტომ რომ მგონია, რომ ჩვენ არ ვართ ამოფობები, ჩვენ ვართ თავისუფლები, თანასწორები და თვითონ ის რომ freedom of speech შენაც თქვი, ეს არის თუნდაც სოციალურ მედიაში ყველა ამბობს ასე უნდა და ყველა ამბობს თამამად აღიარებს და გამორქავს თავის აზრს, ასე არ მგონია. ასე არ მგონია შენი აზრი იყოს მზად. არ ფიქრობ, რომ შენ ანუ ის მოსაზრება რომ ნაკლები თავისუფლებაა, სწორია შენ. თუმცა რატომ ანას მაგალითიც ძალიან სწორი იყო ფეხბურთელთან დაკავშირებით, ამაზეც ვერ დასუჭავთ თვალს. ეს იყო მოსახლეობის ყველა მაგას ხო არ ამბობდა, ანუ რაღაცა 5% არ ნიშნავს, რომ მთლიან ქვეყანა არა ევროპულია, ეს ამგონია, ეს არის მოსახლეობის მცირე ნაწილი, ვინც სხვანაირად ფიქრობს. თუმცა მათი აზრი მისაღებია, რა თქმა უნდა. გასაგებია, ეს გერმანიაშიც იგივე იქნებოდა, შეიძლება რომ დისკუსია დაიწყოს და ერთი პატარა ნაწილი ქუჩაში დადგეს და თქვას რომ ეს არ მომწონს, ასე შემდეგ. მაგრამ გეთანხმები, შენ თუ ამბობ, რომ ისა ნაკლები ხალხი არის იმ აზრის, რომ LGBT ისა აკრძალული უნდა იყოს, ან მე რა ვიცი, ის უფრო დიდი ნაწილი სად არის? ანუ უფრო ხმამაღლად უნდა იყოს იმის ხმა, რომ არა ჩვენ ისა თანასწორობა გვინდა, ჩვენ გვინდა თავისუფლება, ეს უფრო დიდი და უფრო ხმამაღლად უნდა იყოს. რატომ უნდა გაუწიო პროპაგანდა რაღაცას ვერ ხვდები, რატომ უნდა გაუწიო პროპაგანდა? რა? LGBT საზოგადოებას. პროპაგანდა ეს არ არის. პროპაგანდა, ანუ თუ ის არის აკრძალვა. ხო, კაი, პროპაგანდა ერთი არის. მეორე არის ის დისკრიმინაცია და ისა მე ის ვნახე ივენთი Facebook-ზე არა პიდარასტებს ფეხბურთში. ეს რა არის? ეს არის სუფთა დისკრიმინაცია და არის არ ვიცი. თუმცა ეს ხომ მოსახლეობის მცირე ნაწილია, ვინც ამას ფიქრობს. გასაგებია, მაგრამ მესმის. გერმანიაში ასე არის LGBT-ის პროპაგანდა. მეორე არის ადამიანის უფლების და თავისუფალის დაცვა. და არ არის ის როცა ამბობ რომ ჩვენ ეს ფეხბურთში არ გვინდა, სპორტში არ გვინდა, ეს საერთოდ არ გვინდა, სახლში იყავით და ჩუმად იყავით. ეს არ არის თავისუფლება, ეს არის დისკრიმინაცია. მაგრამ ანუ გერმანიაში არ არის ასეთი ხალხის მცირე ნაწილი, ვინც თვლის რომ LGBT საზოგადოებას არ უნდა დაუჭიროს. შეიძლება რომ ისა დაუჭიროს ხმარე, ისა მხარი ერთი რამე არის. მეორე რამე ის არის რომ ისა ანუ გერმანიაში ბოლოს ანუ ჩვენთან ეს მაინც ეხა ქალი და ქალი ხელში ჩაკიდებულები ქუჩაში რო იანონან კაცი და კაცი არავინ არაფერს არ ეტყვის, აი გამორიცხული არის. ეს არის თავისუფლება. ისა შენ სახში ისა შენ შეყვარებულ გოგოს ხელი რო ჩამო ისა ანუ რომ მოეფერო, ეს კი შენი საქმე არის, მაგრამ ქუჩაში მაინც არავინ არ გეჩხუბება მაგაზე. ანუ საქმე არის რომ აი ანუ გამახატვის თავისუფლება არ გვაქვს ასეთული. კი და არავინ არ ამბობს გერმანიაში რომ ჩვენ არ გვინდა რომ ისა ანუ ხა ფეხბურთში ვიღაცა ისა LGBT კაცი ითამაშოს. ეს არის დისკრიმინაცია და ზუსტად ეს არ არის დაცული საქართველოში. მესმის რომ LGBT-ის პროპაგანდა აქ რა თქმა უნდა არავის არ უნდა და ზუსტად აი ასე იმართლებენ ის რომ ჩუმად იყავით და არ თქვათ, იმიტომ პროპაგანდა რა თქმა უნდა არ გვინდა, მაგრამ დისკრიმინაცია რომ არა თქვენ სადღაც ნაწილში საზოგადოების ანუ რომ მონაწილეობა მიიღონ რაღაც სფეროში, ეს დისკრიმინაცია არის სამწუხაროდ.
მოგესალმებით. იგივე თემაზე მინდა 2-3 სიტყვა თქვა. ანა მახსენა გერმანიის მაგალითი და მეც შემიძლია ანალოგიურად მოვიხმო გერმანიის მაგალითი, იმიტომ რომ უშუალო შეხება მაქვს გერმანიაში მოვდივარ და ცხოვრობ საქართველოში და ეს განსხვავება გინდა არ გინდა იგრძნობა. იგივე როგორც არ უნდა ვამტკიცოთ ჩვენ რომ ვართ ევროპელები და ასე შემდეგ, არის რაღაცები, რითიც ძალიან ჩამორჩებით მას და თუნდაც იგივე LGBT თემა რომელიც ანა მახსენა თუმცა ამის საწინააღმდეგოც ისიც შეგვიძლია მოვიხმოთ, რომ იგივე გერმანიაშიც და სხვადასხვა ქვეყანაშიც არიან ადამიანების გარკვეული რაოდენობა, ვინც არ არიან დადებითად დამოკიდებული იგივე LGBT თემის წარმომადგენლებთან, თუმცა ჩვენ საქართველოში ვცდილობთ, რომ რაღაცით რაღაც ვისწავლოთ. წლების უკან ჩვენ აქამდე არ ვიყავით, თუმცა შევძელით ის, რომ დღეს მოვსულიყავით აქ და იმედი მაქვს მე, რომ ჩვენი თაობა, მომავალი თაობა უფრო აქტიურად შეეცდება იმას, რომ წინ გადადგას ევროპისკენ უფრო კარგად და გააზრებულად ნაბიჯები და შეიძლება დღეს არ ვართ ისე ახლოს ევროპასთან, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ერთ დღეს რაღაც შეიცვლება და ამ ხრივაც განვითარდებით და კი. დიახ, ჯერ ყველაფერი წინ გვაქვს და განვითარდებით, რა საკურველია, თუმცა ჩვენთან სტუდიაში ხედან ევროპელი სტუდენტები და მათ მინდა ვკითხო. Excuse me, do you think Georgia is a European country? Well, I think maybe Georgia could be one of the Europe countries in the future, and it's developing as a country for now, and it has a big chance in the future to be one of the Europe countries, and I think yes, it could be. Thank you very much. Darbas თუ აქვს რაიმე კითხვები ჩვენ სტუმრებთან? ბატონ მიხეილთან თუ შეიძლება, ხშირად ისმის ასეთი მოსაზრება, რომ გვართმევენ ქართველობას, თითქოს ანუ გარკვეული ნაწილით ის რომ ევროპისკენ სწრაფვით რაღაცას ვკარგავთ და ვკარგავთ ქართველობას. აი თუ თქვენ გაქვთ ამასთან დაკავშირებით აზრი, რას აპროტესტებს ეს ხალხი, ასე ვთქვათ, ანუ რას კარგავს ამით ქართველები და თუ ვკარგავთ მართლა რაიმე ქართულს და რაიმე ღირებულს, ასე რომ ვთქვათ. იმიტომ რომ ეს ტერმინი ვკარგავთ ქართველობას რაღაც ძალიან აქტუალური არის ამის ფონზე, ევროპელების ფონზე და თუ შეგიძლიათ რომ ამის დაკავშირებით გითხრათ. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის, მართლა ძალიან საინტერესო კითხვა არის. წეღანაც მოვიყვანე მაგალითი, რომ ხანდახან თვითონ ქართულობის გაგება რაღაც ხანდახან უცნაური არის ხოლმე. ეს ერთი პრობლემა არის, მაგრამ მეორე პრობლემა არის საერთოდ რა მექანიზმები არსებობენ, თუ არსებობენ ასეთები, რომლებიც ჩვენ შეგვაცვლევინებს ისეთ ძირეულ ღირებულებებს, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი თვითიდენტიფიკაციის გამოხატულება. მე ესეთი გამოვტყდები და ვერ დავინახე ევროკავშირში ეს მექანიზმები, რომლებიც იქ არსებულ მცირე თუ დიდ ერებს აცვლევინებს მათი ნებისგან დამოუკიდებლად მიუხედავად ამ ღირებულებებს. ერთ ძალიან კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან თქვენი ნებართვით. საქართველო, როდესაც გახდა ევროკავშირთან ასოცირებული ქვეყანა, ყველა ქვეყანამ მოახდინა ამ ყველა ქვეყნის პარლამენტმა, როგორც უმაღლესმა ორგანომ, გადაწყვეტილების მიღებამ, მოახდინა ამ შეთანხმების რატიფიცირება. ერთ-ერთი ყველაზე ბოლო ქვეყანა და დაახლოებით 2 წელი გრძელდებოდა ეს პროცესი. ყველაზე ბოლოს საქართველოსთან ასოცირების შეთანხმების რატიფიცირება მოახდინა ბელგია. სულ მაინტერესებდა ხა ბელგიელები არც სიზარმაცით გამოირჩევიან და არც ფუქსავატობით. და ამას აქვს ძალიან მარტივი ახსნა. ბელგია არის ფედერაციული მოწყობის სამეფო. იქ არის 3 ერთეული ტერიტორიული ერთეული, ეს არის ბრიუსელი, ფლანდრია და ვალონია და 3 თემი. ფრანგულენოვანი თემი, ფლანდრიული, რომელიც გავს ნიდერლანდურს და გერმანული თემი. ანუ 3 სახელმწიფო ენა არის ბელგიაში. ყველა ამ თემს, ისევე როგორც ყველა ამ ადმინისტრაციულ ერთეულს, აქვს თავისი არჩევითი ორგანო, ანუ უხეშად ვთქვათ პარლამენტი. აი ყველა ამ პარლამენტს უნდა მიიღო გადაწყვეტილება. და თუნდაც აი ამ განაჩენმა მაშინაც და ეხლაც 28 წევრია ევროკავშირის. აი დანარჩენ 27-ს რომ მიიღო გადაწყვეტილება და თუნდაც ერთ-ერთ თემს, მაგალითად მცირე რიცხოვან, შედარებით მცირე რიცხოვან გერმანულ თემს, რომ უარი ეთქვა
ისეთ ნაკლები მნიშვნელობის შეთანხმებაზე, როგორც არის შეთანხმება ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების შესახებ, ხო წევრობის შეთანხმებაც არ არის, ნაკლები მნიშვნელობის არის. აი იმ ერთ მცირე თემს გერმანიაში, ესე უკაცრავად გერმანულენოვან თემს ბელგიაში ეთქმის თავისი სიტყვა ესეთ არამნიშვნელოვან საკითხებში და ახლა წარმოიდგინეთ მნიშვნელოვან საკითხებში, გადასახადების მომატებაში ან ევროკავშირის სხვა მნიშვნელოვან საკითხებში, ევროკავშირის სხვა წევრის მიღების ვაში რამდენი ინსტრუმენტია. ანუ რის თქმა უნდა, თუ გერმანული მცირერიცხოვანი გერმანული თემის უფლებები ბელგიაში დაცულია, მაშინ ჩვენ რა ღმერთი გაგვიწყდება, რომ იმ თემზე ერთი ადჯერ მეტნი ვართ რაოდენობით, ხო? რომ არაფერი ვთქვათ, რომ ისინი არიან ავტონომია, კულტურული ავტონომია, ჩვენ ვართ სუვერენული სახელმწიფო. ამიტომ მე ასეთ საფრთხეს ევროკავშირთან დაახლოების ვერ ვხედავ. უკაცრავად რო გძლად გიპასუხეთ, მაგრამ ესეთი მე ვერ ვხედავ მექანიზმს, რომელთაც ჩვენ ევროკავშირთან კიდევ უფრო დაახლოებით ან მერქმაქნას და წევრობით დავკარგავთ ჩვენ ქართველობას, ანუ ეს რომ თარგმნოთ, ასე ვთქვათ, ქართველობის დაკვრა ძალიან აბსტრაქტულია, ეს რომ თარგმნოთ იმაზე, რომ ჩვენი ნების საწინააღმდეგოდ ვიცხოვრებთ ჩვენი ტრადიციების ან რაღაცა სურვილების და კულტურის მიღმა. ეს ამას მე ვერ ხედავ ევროკავშირთან დაახლოებით. ევროპასთან რო ახლოს მივიდეთ, საქართველობა დავკარგოთ, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი და როგორც მომიყვა ბებია ჩემი, თბილისზე და საქართველოზე, საქართველო ყოველთვის იყო ძალიან გახსნილი ქვეყანა და თბილისი როგორც ქალაქი ძალიან გახსნილი იყო. როგორც მითხრა, აქ ცხოვრობდნენ მუსულმანები, ებრაელები და ქრისტიანები ერთად და ძალიან მშვიდად წყნარი და ისა ბევრი კულტურა ერთად ცხოვრობდა თავისუფლად და ის თავისუფლება ანუ ხა ამ ხრიდან ძალიან მოცემული იყო საქართველოში ზოგადად. ანუ ეს ვიცი მე და ასე რო გავაგრძელო ის აზრი ამ ევროპისთან რო ახლოვდე, ხო, ევროპისთან დაკავშირებით, ქართველობა პირიქით შეიძლება რომ რაღაცნაირად უფრო გაძლიერდეს ევროპაში, იმიტომ რომ საქართველოში ხალხი არის ძალიან, ამბობს, რომ არ არის ყველა მხრიდან ვიცით, ახლა LGBT-ის დისკუსია ვქონდათ, მაგრამ ზოგადად არის გახსნილი და არის ძალიან აი სტუმრებისთან მაგალითად სტუმარ მოყვარილი და ძალიან თბილი დღემდე აი ყველა გერმანელი ვინც ჩავიდა აი ტურისტულ მიზნით საქართველოში ეს მეუბნება რომ საქართველოში ძალიან თბილი მეგობრული სტუმარ მოყვარელი ხალხი არის და მაგიტომ პირიქით აი ის ღია და გახსნილი არის და ვფიქრობ რომ ევროპაში ის ქართველობას არ დაკარგავს. ანუ შენ თვლი რომ ევროპასთან დაკავშირება ჩვენ ქართველობას არანაირად არ წაგვართმევს. არა, პირიქით ქართველობა ანუ ნიშნავს ზოგადად ტრადიციულად ღია, კეთილი, ყველაფერი ანუ არ ვიცი, პირიქით ვფიქრობ რომ ევროპაში რაღაცნაირად იმ values იმაში კი, მე ვხედავ ქართველობას, აი ესე არ არის რომ ღია და თბილი ხალხი არის კეთილი და აი როგორც ახლა ტრადიციონალურად თბილისში ყოველთვის ბევრი სხვადასხვა ერის ხალხი ცხოვრობდა და ამისთვის ევროპაში მე აი არ ვხედავ ის რომ ქართველობას დაკარგონ პირიქით გაძლიერდა. კი. რა დადებითი შედეგებს მოუტანს საქართველოს ევროკავშირის წევრობა? ამ კითხვაზე პასუხი უნდა დავიწყოთ იქიდან, რომ საქართველოს ევროკავშირის წევრობამდე ბევრი რამე არის გასაკეთებელი. აქ გარკვეულწილად უპასუხებ იმ დისკუსიას, არის თუ არა საქართველო ევროპული ქვეყანა, მეც არ ვთვლი, რომ გეოგრაფიული ცნება არის ევროპულობა, ეს არის სწორედ ყოფითი ცნება და აქ მეორე ცნება უნდა შემოვედან ფარდობითობის, ხო? შედარებით საქართველოს ევროპულობაზე რო საუბრობენ, კიდევ ერთხელ ღირებულებით ნაწილში დემოკრატიის განვითარების, თუნდაც იგივე საბაზრო ეკონომიკის განვითარების თვალსაზრისით ფარდობითია საუბარი. აი ასე თუ მიუდგებით, მაშინ მეც ვთვლი, რომ საქართველო შედარებით
ევროპული ქვეყანა არის სწორედ აი ამ პარამეტრებით, რომელიც კიდევ ერთხელ არ არის გეოგრაფიული პარამეტრი, არამედ ყოფითი კულტურის ნაწილიც არის გნებავ. თქვენ კითხვას რო გავცე პასუხი, დღევანდელ დღეს საქართველოს იმისთვის, ჩემთვის რა ღირებულებაც აქვს ევროპასთან ურთიერთობას, საკმაოდ კარგად გაწერილი დროში და შინაარსობრივად კარგი გაწერილი დოკუმენტი არსებობს, ეს არის ასოცირების შეთანხმება, რომელიც რა თქმა უნდა არ არის საქართველოს ევროკავშირის წევრობით გახდომის შეთანხმება, მაგრამ ეს არის შეთანხმება იმისთვის, რომ ეს არის გარკვეულწილად რეფორმების დოკუმენტი, რომ საქართველო გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყნების მსგავსი, უპირველეს ყოვლისა, აი ამ ეკონომიკის, დემოკრატიის და ადამიანის უფლებების თვალსაზრისით. რას მოუტანს საქართველოს ევროკავშირის წევრობა, ისევ აი ამ პოზიციიდან თუ გადავხედავთ განვითარების და ევროკავშირის ტიპის ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით, უფრო მეტი მხარდაჭერა იქნება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ასოცირების შეთანხმების შემთხვევაში აი ეს პროგრამები, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ ქვეყანას ჭირდება აუცილებლად, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ ჩვენი საზოგადოება თვითონ ვერ სძლევს ამ პრობლემებს, აი ეს დახმარებები უფრო სერიოზული იქნება, იმიტომ რომ ასოცირებული წევრი ქვეყნისთვის ეს რესურსები, მატერიალური და ინტელექტუალური, რომელიც ასევე საჭირო ამ რეფორმებისთვის არის ერთი მასშტაბის, ხოლო წევრი ქვეყნისთვის, ან წევრობის კანდიდატი ქვეყნისთვის კიდევ უფრო მეტი და ღრმა. გასაგები რო იყოს მაგალითი, პოლონეთის და უკრაინის მაგალითს მოვიყვან. უკრაინა არის პოსტსაბჭოთა ქვეყანა, უბრალოდ საბჭოთა კავშირის ნაწილი იყო და პოლონეთიც ეგრეთ წოდებული საბჭოთა სოციალისტური სივრცის ნაწილი იყო. ეს ორი ქვეყანა ზომითაც დაახლოებით ერთი ზომის არის და მათი ეკონომიკაც დაახლოებით ერთნაირი იყო, განვითარების დონე ეკონომიკურადაც და თუნდაც დემოკრატიის თვალსაზრისით. დღეს ევროკავშირის წევრი პოლონეთი სამჯერ უფრო ეკონომიკურად სამჯერ უფრო განვითარებულია, როდესაც აი საბჭოთა კავშირი რო იშლებოდა სასტარტო, ასე ვთქვათ, პირობები ერთნაირი ჰქონდათ უკრაინასა და პოლონეთს და ეს მეტწილად და თვითონ ამას პოლონელებიც აღიარებენ იმ პროგრამების, იმ ხელშეწყობის პროგრამების საშუალებით მოხდა, რომელიც მან როგორც ევროკავშირის კანდიდატმა და შემდეგ წევრმა ქვეყანამ მიიღო სხვადასხვა სფეროებში. აი ამ განსხვავებას ველი, აი ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი ევროკავშირის წევრობის თვალსაზრისით. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემთვის მნიშვნელოვანია, ჩვენ კი არ მივიდეთ ევროპაში, არამედ აქ იყოს ევროკავშირის ტიპის ქვეყანა დემოკრატიით, ანუ ადამიანის უფლებების დაცვით და აქედან არ გავრცელდები რაც და მეორე მხრივ აი საბაზრო ეკონომიკით, რომელიც ქართულად ცოტა უხეშად ჟღერს საბაზრო. მაგრამ ეს ნიშნავს ეკონომიკა, სადაც ადამიანი კარგად წარმატებას აღწევს თავისი შრომით, განათლებით, თუნდაც რაღაცა ბედისწყალობით და არა იმითი, რომ თქვათ, მისი ნათესავი არის ამა თუ იმ ქალაქის მერი ან რაღაცა ადმინისტრაციაში, მთავრობაში. აი ესეთი ქვეყანა მინდა მე აქ იყოს და ამისთვის ევროკავშირის წევრობა კიდევ უფრო მეტ შესაძლებლობას მოგცემს. ასოცირების ხელშეკრულების შემდეგ ხომ არ გაიხსენებთ აი რამდენიმე მაგალითს, რომ თქვა რა გაკეთდა იმისთვის, ან კონკრეტულად იმისთვის, რომ ევროპასთან ვიყოთ უფრო ახლოს, აი იმ სტანდარტებთან მიახლოებით, რომ ვიყოთ უფრო ახლოს, რამდენიმე მაგალითი რო გითხრათ, თუ გაიხსენებთ თუ არა პრაქტიკაში. ძალიან კარგი კითხვა არის. დიდი მადლობა ხაზი რო გავუსვით რამოდენიმე მაგალითი, იმიტომ რომ ეს ასოცირების შეთანხმება მოიცავს ჩვენი სოციალურ-პოლიტიკური ცხოვრების ყველა სფეროს. ამიტომ აი ეს როგორ ვთქვა, ეს გარდაქმნის პროგრამა, რომელიც დაახლოებით 10-12 წელზეა გაწერილი, ყველა სფეროს ეხება იმის მიხედვით ეტაპობრივად. და ეს მიმართულებები სხვადასხვა ეს განვითარებები და შედეგები ჩემი აზრით სხვადასხვა მიმართულებით გვაქვს. ეს ეხება მაგალითად საკვების უსაფრთხოებას, რომელიც ასევე ჩვეულებრივი სტანდარტია ევროკავშირში, ხო? აი გაგეცინებათ ესეთ მაგალითს მოვიყვა, რომ ჩვენთან სწორედ ასოცირების შეთანხმების გამო და მეორე წელი ხდება ახლა, როდესაც საქართველოს მიიღო სტანდარტი, რომ კარაქი არის ნატურალური რძისგან დამზადებული პროდუქტი.
თავგეცინება ხო თითქოს რაღაც ეს ხო აშკარა რამ არის მაგრამ მხოლოდ 2 წლის წინ მივიღეთ ჩვენ იქამდე ესე იგი რაც ყველაფერი რაც ბილი იყო სრიალა და მოყვეთალო ეს ყველაფერი კარგად იცვლებოდა ეს სასაცილოა მაგრამ მეორე მხრივ მაინდამაინც სასაცილო არ არის იმიტომ რომ ჩვენ დახლებზე ქონდა ნივთიერება რომელსაც ეწერა კარაკი რომელიც არ იყო ელემენტარულად დამზადებული ნატურალური რძისგან ევროპულ სტანდარტებზე ბევრს ლაპარაკობენ რაღაც ესეთი ოდიოზურათაც წარმოადგენენ, მაგრამ ევროპული სტანდარტი რა არის? ეს არის ის, თქვათ, პროდუქტის შემთხვევაში, რაც აწერია პროდუქტს, ის უნდა იყოს. ხო. აი ეს სტანდარტების მიღწევა არის მაგალითად ეს ერთი მიმართულება გითხარით. მაგრამ ევროკავშირი ამას კიდევ ერთხელ ეს ასოცირების შეთანხმება მართლა დახმარების პროგრამა არის, დახმარების პროგრამა, რომელიც შეიქმნა, ასე ვთქვათ, პარტნიორობის რეჟიმში. ქართული მხარე ამბობდა რა მიმართულებით ჭირდებოდა და როგორი დახმარება და ევროპული მხარე უნეოდა როგორ და რანაირად შეეძლო ამაში, ან როდის შეეძლო დახმარება მატერიალურ და ინტელექტუალურ ექსპერტების დონეზე. და ესეთი სფეროები ძალიან ბევრი არის, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ. ეხლა მოვიყვანე მაგალითად სტანდარტიზაციის ნაწილში ევროპულ კავშირის MFARD-ის პროგრამა არის, რომელიც სოფლის მეურნეობაში ეხმარება და ეხმარება პრობლემის დაძლევაში. მაგალითად გზელი პასუხი გამომდის სამწუხაროდ. მაგალითად ჩვენ სოფლის მეურნეობაში ერთ-ერთი პრობლემა ის არის, რომ მცირე ნაკვეთები აქვთ ჩვენ გლეხებს და ეს ნაკლებად ეფექტური არის, როცა წარმოებას აპირებ. ხო, აი მაგალითად ეხმარება კოოპერაციას და ამ უკვე კოოპერაციას, ანუ ნაკვეთების გაერთიანების შემთხვევაში ეხმარებიან ტექნოლოგიებით, უფასოდ შეისწავლიან მიწის, ასე ვთქვათ, ხარისხს, რეკომენდაციას აძლევენ ამ მიწაზე რომელი კულტურა, რა მეთოდოლოგიით და ტექნოლოგიით განვითარდეს. აი ესეთი ტიპის დახმარება არის. ეს ძალიან კონკრეტული დახმარებებია, რომლის შედეგს კონკრეტული გლეხები, ამ შემთხვევაში კოოპერატივები იღებენ. ერთი მიმართულება არის მაგალითად ასევე თაფლის მიმართულება, რომელიც ასევე ძალიან კონკრეტულია. რამოდენიმე ეტაპი არის ესეთ დახმარების შემთხვევაში. საქართველოს ერთ-ერთი პირველი რაც წარმატებული არის ამ მიმართულებით, მაგალითად საქართველოს როგორც ქვეყანა მიიღო ჯერ, ასე ვთქვათ, ლიცენზია, რომ საქართველოსგან შეიძლება თაფლის ექსპორტი ევროკავშირში. მეორე ეტაპი იყო, რომ დაგვეხმარენ აქ იმგვარი ლაბორატორიის შექმნაში, რომელსაც შეუძლია თაფლის ხარისხი დაადასტუროს. შემდეგი ეტაპი იქნება, როდესაც ეს ლაბორატორია მიიღეს ევროპულ ლიცენზიას და უკვე აქ შემოწმებული თაფლი აქ გაცემული ლიცენზიით შევა იქ ბაზარზე და დღევანდელ ეტაპზე აქ ამოწმებენ და ევროკავშირში კიდევ ერთხელ უნდა შემოწმեն, მაგრამ რაც თავარია, აქედან რომ მიდის, უკვე იცის, რომ ის გაივლის ამ შემოწმებას. ხოლო შემდეგი ეტაპი იქნება, თუ ეს ლაბორატორია ლიცენზიას მიიღებს. ეს მოვიყვანე მე, ასე ვთქვათ, სოფლის მეურნეობის მიმართულებით, მაგრამ ესეთი არის ასოცირების შეთანხმება ძალიან უხეშად რო ვთქვათ, სამ ნაწილად იყოფა. ყველაზე დიდი ნაწილი ევროკავშირის ხასიათიდან გამომდინარე და ევროკავშირი არის უპირველეს ყოვლისა ეკონომიკურ საკითხებზე შექმნილი გაერთიანება, რა თქმა უნდა, ამ ღრმა და ყოვლისმომცველ სავაჭრო სივრცის საკითხებს ეხება, მაგრამ არის დარგობრივი თანამშრომლობა და აქ არის ყველა დარგი, რაც გაგვახსენება ენერგეტიკიდან დაწყებული, განათლებით დასრულებული. და ასევე პირველი ნაწილი არის პოლიტიკური ნაწილი, რომელშიც მაგალითად შედის რეგიონული კონფლიქტები, მათ შორის თქვენ იცით, რომ ევროკავშირი კონფლიქტების დაძლევაშიც გვეხმარება, მაგრამ კიდევ ერთხელ პოლიტიკურად. აი, რა ვიცი, ეს ძალიან დიდი თემა არის, მაგრამ მე ვეცადე, რომ ზოგადი და კონკრეტული მაგალითები მომეყვანა. ყველა მიმართულებით არის ეს თემები, კიდევ ერთხელ დარგობრივი თანამშრომლობა, განათლების საკითხებში, სტუდენტთა გასვლის პროგრამები და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. დრო გადის, თუმცა მიზანი ერთი რჩება: საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება. სანამ ჩვენი პოლიტიკოსები და დიპლომატები ამ საქმით არიან დაკავებულნი, ჩვენ თავზე ვიმუშაოთ. არ დავყაროთ ქუჩაში ნაგავი, არ დავაზიანოთ სატრანსპორტო საშუალებების ინფრასტრუქტურა. მეტი პასუხისმგებლობა ავიღოთ საკუთარ თავზე და სხვისი მომლუდინი კი არა, ჩვენ თავად გავხდეთ საკუთარი კეთილდღეობის შემქმნელნი. მე ამით გემშვიდობებით, ნახვამდის.
Thank you.